Çöl müyüne meçek. Çöl müyüne samrosu. Çöl müyüne suri yerimiz. Da şu an kompon sarvit. Eserti mi ol? Rode saç şegne bulat kostan mehuti obyekti. İm dıgıdan cerki de opozisyaşı o dıgıvaneli mukmeni heli süpüle. Ta iki de kamosta hoden rom. Vay be aziziye damkuru beni es es es. Esi o politik uygu tamaşıba. Romelşiz muslim kartveleriz. Arana eruyla gavaç niye çöl? Çöl imot kovuna im tabidan. Prezident Saakashvili'ze iqo. Sam viqatsa utqebaze iqo shves mer da tsedi gatsxadeba, romesats zigzali khetserebi kond. Prezidentze, opel prezidentze, eksprezidentze. Mikhail Saakashvili'ze aqari tavrobis tavjdomarez Levan Varshovmizze da surulia sakartvelos gupte Jemal Paksadzeze. Da pasukhi mer miviret im dreshatvis. Ro chven vinaidan es erti samlosvelo veritevs tavis brevts. Jemalts, akedan gamomdinare mogvets shesazlebloba რაც მინიმუმ მაქსიმუმ ისეთ ტერიტორია გამოგვიყვეთ და არ ვითხოვდით ჩვენ ზღვის პესა და პლიაჟს. იმიტომ რომ პატარა რაღაცას გაბალანსების ის ჩვენს გაგვაჩინია ზომიერების უნარ გვაქვს და ეს მიუღწევად დარჩა. როდესაც მოვიდა ეს ხელისუფლება მიუხედავად იმისა რომ გააკეთეს განცხადებები რომ ჩვენ გვაქვს სურვილი ახალი მეჩეთის მშენებლობისა მეარმიდა სახელები ჩამოთვალო მივიდა სულ არ ყოფილი. ადიგენის რაიონ სოფიან ჭელაზე მინარეთის მგრელი. მისი აღდგენის პროცესი და მისი ამდენი წვალება მუსლიმანების და ჩვენი ფსიქოლოგიური სტრესი და ყველაფერი. ეხლა კიდე ამ ბოლოს ვითხოვთ ეს სიმბოლო გაქვთ ჩვენ და მეპირადადაც გავაკეთეთ რა. დაიწყეთ თქვენ მოქმედება. რომ საკუთარი ჯიბიდან საკუთარი ხარჯებით. ავაშენოთ მეჩეთი. მიუხედავად ამ ყველაფრის, რომ აღარ იყოს ერთხელ და სამუდამოდ მუსლიმ ქართველსა და ქრისტიან ქართველს შორის გაუგებრობა და შიშის სინდრომი ამოიდეს, რომ თურქი არ აკეთებს და ვერ გააკეთებს აქ და ვაკეთებ ჩვენ. ამ საზოგადოებამ დიდძალი თანხადა დო ამ ბოლოს ერთი თვის განმავლობაში ჩვენ დაგვეხმარა პრეზიდენტის აპარატმა და გავხსენით იუსტიციის სახლში ფონდი მუსლიმურ სამლოცველოთა დახმარების, მშენებლობის დახმარების ფონდი ასეთ სახელობის აიღეთ მეჩეთი და ვინც დღეს მოდის ამ მეჩეთში და რომ ის ვერ ლოცულობს ამ საზოგადოების მიერ მოწერილი ხელი რა გავაკეთოთ მე